მოსკოვის სამხედრო სასამართლომ ბორის აკუნინის ფსევდონიმით ცნობილ ქართული წარმოშობის რუს მწერალს გრიგორი ჩხარტიშვილს დაუსწრებლად მკაცრი რეჟიმის კოლონიაში 14 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. რუსეთის პროკურატურამ მწერალს უცხოური გავლენის აგენტების კანონის დარღვევაში, ტერორიზმის ხელშეწყობაში და გამართლებაში ადანაშაულებდა და 18 წლიან პატიმრობას ითხოვდა. ციხის გარდა მწერალს 400,000 რუბლის, ანუ დაახლოებით $5,000 მოცულობის ჯარიმა დააკისრა და 4 წლის განმავლობაში ონლაინ გვერდების მართვა აუკრძალა. წლებია რუსეთში აღარ ცხოვრობს, ანუ ის შესაბამისად არც დაუკავებიათ. ბორის აკუნინი თანამედროვე რუსული ლიტერატურის ერთ-ერთი გამორჩეული ავტორია, რომელიც უმეტესწილად ისტორიული ჟანრის რომანებს წერს, სადაც თანამედროვე რუსეთის სოციალურ-კულტურულ თავისებურებებს იკვლევს. ამასთან აკუნინი აქტიურობს სოციალურ ქსელებშიც, სადაც ჯამურად დაახლოებით 400,000 გამომწერი ყავს. ბორის აკუნინის წიგნებს მილიონობით მკითხველი ყავს, ხოლო მისი ინტერვიუები ჯამში 100 მილიონი ნახვის დაგროვებას ახერხებენ, ანუ თანამედროვე რუსული აზროვნების ჩამოყალიბებაში სუმცირე ოპოზიციურ მხარეს რუს მწერალს საკმაოდ დიდი როლი აქვს. სამხედრო სასამართლოს მიერ სასჯელის გამოცხადებას თავად ბორის აკუნინი გამოეხმაურა, თანაც სარკაზმით. ყველაფერი დასრულდა ძვირფასო მკითხველო, ერთმანეთს დიდი ხნით მემშვიდობებით. სამხედრო სასამართლო არამხოლოდ სამართლიანი, არამედ სულ სწრაფიცა. 14 წელიწადი მომისაჯეს და ონლაინ გვერდების მართვა 4 წლით ამიკრძალეს. ასე რომ, ჩემი შემდეგი პოსტი 2053 წელს გამოქვეყნდება. იქნებ უფრო ადრეც. იმ დროს პუტინს მეშვიდე ვადით აირჩევენ და შეიძლება ამნისტია გამოაცხადონ. 87 წლისა დაგიბრუნდებით. ჯანზე და ამხნედ ვიქნები და თან გამოსწორებული არ მოიწყინოთ. ბორის აკუნინმა რუსეთის ფედერაცია ჯერ კიდევ 2014 წელს დატოვა და მას შემდეგ გაერთიანებულ სამეფოში ცხოვრობს. 2023 წელს ფინანსური მონიტორინგის სააგენტომ გრიგორი ჩხარტიშვილი ტერორისტების და ექსტრემისტების რეესტრში შეიყვანა. რუსეთზე არის ხადია საუბარი. 2024 წლის იანვარში კი იუსტიციის სამინისტრომ ის უცხოური გავლენის აგენტების სიაში შეიყვანა. მალევე მთელი ქვეყნის მასშტაბით მდებარე ბიბლიოთეკებიდან და წიგნის მაღაზიებიდან აკუნინის წიგნების ტირაჟები ამოიღეს, ხოლო თეატრებმა დადგმები გააუქმეს. თავად მწერალზე საერთაშორისო ძებნა განუცხადა.